Adieu tristesse, bonjour tristesse. Tu es inscrit dans les lignes du plafond. Tu es inscrit dans les yeux que j'aime. Tu n'es pas tout à fait la misère, car le leurre le plus pauvre te dénonce par un sourire. Bonjour tristesse, amour de corps aimable, puissance de l'amour dont l'amabilité surgit comme un monstre sans corps. Tête désappointée, tristesse, beau visage. Დაამთავრე ფრანგული ფილოლოგიის ფაკულტეტი. ძალიან მიყვარს ფრანგული ენა, ლიტერატურა. მართლაც ძალიან გატაცებული ვარ ამ ენით და საერთოდ ფრანგული კულტურით. მაგრამ ჯერ არ მიმოგზაურია საფრანგეთში, ეს ჩემი ოცნებაა, ძალიან დიდი ოცნებაა. თორმეტი წელია ბიბლიოთეკაში მუშაობ, ძალიან მიყვარს ჩემი ბიბლიოთეკა. Ძალიან ენთუზიაზმით მოვდივარ სამსახურში. აქ რაღაც იდუმალი სამყაროა, რომელიც ძალიან მიზიდავს. ბავშვობიდან ვოცნებობდი გამხდარიყო ბიბლიოთეკარი. მამას ხშირად მოქონდა წიგნები, როგორც კი მოიტანდა, მე მქონდა ოჯახში შტამპი. Მას რა თქმა უნდა დავუსვამდი ამ წიგნებს ამ შტამს, შემდეგ დავალაგებდი თაროებზე. ბევრი სხვადასხვა ტიპის ადამიანი მოდის მკითხველი. სხვადასხვა ასაკის არიან სკოლის მოსწავლეები, სტუდენტები, ღრმად მოხუცებული ხალხი, რომლებიც რაღაც არქივში იქეკებიან მუდამ და იკმაყოფილებენ რაღაც თავიანთ დაჟინებულ სურვილებს. ეძებენ ვიღაცის ბიოგრაფიას ან 1934 წლის ვალუტის კურსს და ასე შემდეგ. ჩვენ ბიბლიოთეკა არის 110 წლის. თავდაპირველად ეს იყო ქოხსამკითხველო გასულ წლებში. Შემდეგ დროდადროის დაიხვეწა და მიიღო დღევანდელი სახე. ლიტერატურა მიყვარს ძალიან. მაქვს ჩემი საყვარელი ჟანრი, ეს არის რომანი ცხოვრებისეულ თემაზე. მიყვარს ექსიუპერი, პატარა უფლისწული. მე მგონი არ არსებობს ადამიანი ამ ნაწარმოებზე არ იყოს შეყვარებული. ყველას თავისი ვარსკვლავები ჰყავს, მაგრამ ეს ვარსკვლავები სხვადასხვანაირია. ზოგისთვის, მაგალითად, მოგზაურისთვის ვარსკვლავები მეგზურებია. სხვებისთვის მხოლოდ მოციმციმე სინათლეებია ცაზე. სწავლულთათვის ვარსკვლავები პრობლემაა. იმ საქმოსნისთვის კი ოქრო იყო, მაგრამ ესენი მდუმარე ვარსკვლავებია. შენ კი ისეთი ვარსკვლავების მფლობელი იქნები, რომელთა მსგავსი არავის არ ჰყავს.